ირანი კატასტროფაში იძირება, რადგან ნავთობის მძიმე კრიზისმა აიათოლების რეჟიმს ყველაზე მტკივნეულ წერტილში დაარტყა. ფული, რომელიც ინახავს რევოლუციურ გვარდიას, უხდის მოკავშირეებს, ინარჩუნებს რეპრესიებს და ცდილობს მსოფლიოს მიყიდოს თეირანის სიძლიერის ყალბი იმიჯი. 2026 წლის 16 მაისს სიახლეებში მთავარი ამბავი მხოლოდ სპარსეთის ზღვის ყურეში, ნავთობის ლაქა ან კარღის კუნძულის მახლობლად ტექნიკური პრობლემა არ არის, რომელიც ირანის მთავარი საექსპორტო ბაზაა. ეს არის ნიშანი იმისა, რომ შეერთებული შტატების ზეწოლამ დაიწყო რეჟიმის ნავთობის გარდაქმნა უსარგებლო ტვირთად. გაჩერებული გემები, შეჩერებული ტვირთები, სანქციები, რომლებიც მყიდველებს აწვება და ირანის ფინანსური სტრუქტურის დახრჩობა თეირანისთვის მძიმე რეალობას აჩვენებს. თუ რეჟიმი ნავთობს თავისუფლად ვერ ყიდის, ის კარგავს ფულს, კარგავს სუნთქვას და კარგავს ძალაუფლებას. სანამ ტრამპი ფულის გზას ამკაცრებს ისე, რომ ყოველი ნაბიჯი ღია ომში არ გადაიქცეს, ირანი ცდილობს სიტყვით, მუქარითა და პროპაგანდით დაფაროს დანაკარგი. მაგრამ კატასტროფა უკვე გამოჩნდა ზღვაში, ბაზარზე და იმ მექანიზმში, რომელიც დიქტატურას ინარჩუნებს. ეხლა ყველაფერს მოგიყვები, მაგრამ ჯერ არხზე უნდა გამოიწერო, რომ ინფორმირებული დარჩე, მიიღო ინფორმაცია რეალურ დროში, საუკეთესო ჟურნალისტური ხარისხით, სანდოობის სტანდარტით, მილსონ ალვესი. კრიზისი გაძლიერდა მას შემდეგ, რაც გემების თვალთვალის სისტემებმა აჩვენეს, რომ კარგის კუნძული, რომელიც ირანის ნავთობის ექსპორტის უმეტეს ნაწილს უზრუნველყოფს, 6 მაისის შემდეგ დატვირთვების გარეშე დარჩა, ნავთობის დაღურის შესახებ გავრცელებული ცნობების ფონზე, რასაც თეირანი უარყოფს. ანალიტიკოსების მიერ ნანახმა სატელიტურმა სურათებმა აჩვენა საეჭვო ლაქა, რომელიც ათეულობით კვადრატულ კილომეტრზე ვრცელდებოდა კუნძულის მახლობლად, ზუსტად იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ნავთობის ტანკერები იყენებენ ნავთობის ჩასატვირთად. მიზეზი ჯერ საბოლოოდ დადასტურებული არ არის, მაგრამ პოლიტიკური ზიანი უკვე აშკარაა. რეჟიმი ამ ნავთობზეა დამოკიდებული, რომ იარსებოს და ახლა მისი მთავარი წყარო ზეწოლის ქვეშაა, რაც ახლა ხდება მარტივია გასაგებად. როცა ნავთობი არ გადის, ფული არ შემოდის და როცა ფული არ შემოდის, თეირანი კარგავს რესურსებს, რომ დააფინანსოს თავისი ძალაუფლების სტრუქტურა. ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის დეპარტამენტმა განაცხადა, რომ ეკონომიკური ზეწოლის კამპანია სწორედ ირანის რეჟიმის უნარზეა მიმართული, გამოიმუშაოს, გადაადგილოს და დააბრუნოს რესურსები. მათ შორის კომპანიების გემებისა და ნავთობის ვაჭრობასთან დაკავშირებული ქსელების წინააღმდეგ სანქციების ჩათვლით. 24 აპრილს ვაშინგტონმა სანქციები დაუწესა ჩინურ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანა ჰენგლის და დაახლოებით 40 კომპანიასა და გემს, რომლებიც დაკავშირებულია ეგრეთ წოდებული ილანულ ჩრდილოვან ფლოტთან. ამ სისტემის სიცოცხლის უნალიანობის შენარჩუნებაში ბრალდებით. თეირანის ნავთობი. რევოლუციური გვარდია ამ ისტორიის ცენტრშია, რადგან ირანული ნავთობი მხოლოდ საექსპორტო პროდუქტი არ არის, ეს ძალაუფლების მექანიზმია. ამერიკის ხაზინის დეპარტამენტის მიხედვით, რეჟიმი იყენებს პარალელურ ფინანსურ ქსელებს, სავალუტო ბიუროებს და ფიქტიურ კომპანიებს ნიებს, რათა ნავთობის შემოსავალი გადააქციოს ფულად, რომელიც გამოიყენება სამხედროებისთვის, პარტნიორებისთვის და რეგიონული მოკავშირეებისთვის. 1 მაისს ხაზინის დეპარტამენტმა განაცხადა, რომ ირანი ნავთობის გაყიდვების დიდ ნაწილს ჩინურ იუანში ასრულებს და ამ ქსელებზეა დამოკიდებული, რათა რესურსები გადააქციოს და სანქციებს თავი აარიდოს. გარედან რეჟიმი მკაცრად საუბრობს, შიგნით კი ფულის დამალვა, გადახდების შუამავლური სქემებით გატარება და ისეთი მყიდველების ძებნაფის ძებნა უწევს, რომლებიც მზად არიან რისკის აღებაზე. ნავთობის ლაქამ ხარგის მახლობლად კიდევ ერთი ჭრილობა გამოავლინა. სპეციალისტებმა გააფრთხილეს თევზჭერის, სანაპირო თემების, გამთნარების, სადგურებისა და საზღვაო ჰაბიტატების რისკებზე. დაუყოვნებელი ზიანი ჩანს ზღვაში, სანაპიროზე და იმ ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში, ვინც იმ რეგიონზეა დამოკიდებული. თეირანმა სცადა პრობლემის წყარო სხვა ქვეყნის გემისთვის დაებრალებინა. ზეწოლა კიდევ უფრო გაიზარდა, რადგან ჩინეთი ირანული ნავთობის უმსხვილესი მყიდველი თამაშის ცენტრალურ ფიგურად იქცა. დონალდ ტრამპმა პეკინიდან დაბრუნებისას განაცხადა, რომ სი ძინპინთან ისაუბრა ირანზე, ჩინურ კომპანიებზე დაწესებულ სანქციებზე, რომლებიც ირანულ ნავთობს ყიდულობენ და ჰორმუზის სრუტის გახსნის აუცილებლობაზე. ირანული ნავთობის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ახლა ის არის, რომ ჩინეთმა ასევე უნდა გათვალოს, რა დაუჯდება ამ ვაჭრობის გაგრძელება ამერიკის შეერთებული შტატების მეთვალყურეობის ქვეშ. აქედან იწყება ნამდვილი კატასტროფა რეჟიმისთვის. ირანმა სცადა ნავთობის საზღვაო მარშრუტებისა და ალტერნატიული მყიდველების გამოყენება ეკონომიკური ფარის სახით.
მაგრამ ამერიკის პასუხი იყო სისტემის ყველა რგოლის გამკაცრება. გემები, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, პარალელური ბანკები, ფიქტიური კომპანიები და შუამავლები. სამიზნე მხოლოდ ტვირთის შეჩერება არ არის. მიზანია, რომ თითოეული ირანული ბარელი იყოს უფრო ძვირი, უფრო რთული გადასაადგილებლად და უფრო სარისკო მყიდველისთვის. ტრამპმა გაიგო, რომ აუცილებელი არ იყო ყოველი ნაბიჯის სამხედრო შოუდექცია. საკმარისი იყო იმ ფულის გადაკეტვა, რომელიც ამ სისტემას ამუშავებს. ამასობაში რეჟიმი ცდილობს შეინარჩუნოს კონტროლის ილუზია. თეირანი უარყოფს ბრალდებების ნაწილს, ცდილობს სხვებს დააბრალოს გაჟონვა და მოლაპარაკებებზე საუბრობს, როცა ხვდება, რომ ზეწოლა ძლიერდება. ქვეყნისთვის, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ ნავთობის კრიზისი მტკივნეულ წერტილს აღწევს. ირანს სჭირდება გაყიდვა, რათა შეინარჩუნოს ეკონომიკის ფუნქციონირება, ვალუტის სტაბილურობა და სამხედრო სტრუქტურის მომარაგება. ზღვაზე ნორმალური გასვლის გარეშე მყიდველები რისკის ქვეშ და სანქციები ფინანსურ მარშრუტებს რომ აზიანებს, ნავთობი თავად სისტემაში ტვირთად იქცევა. ბაზარმაც იგრძნო ეს დარტყმა. როიტერსის ინფორმაციით ნავთობის ფასი გაიზარდა და ბარელი დაახლოებით $109-მდე ავიდა. Sexta-feira, em meio a დარტყმა. ფასის ზრდა აჩვენებს, რომ დაძაბულობა ირანის საზღვრებში არ რჩება. როდესაც თეირანი აჩერებს, ემუქრება ან კარგავს კონტროლს საკუთარ ენერგეტიკულ მექანიზმზე, ეს გავლენას ახდენს ფასებზე. როდესაც დიპლომატიური მოლაპარაკებები ვაშინგტონს, პეკინსა და ირანის რეჟიმს შორის დაპირისპირება. კირგიზის კუნძულზე არსებული სიტუაცია ირანში ძლიერ გზავნილს აგზავნის. რეჟიმი წლების განმავლობაში ყიდდა წინააღმდეგობის იმიჯს, მაგრამ ეხლა მისი სანაპირო დაბინძურებულია. მისი მარშრუტები კონტროლდება და მყიდველები ორჯერ ფიქრობენ, სანამ ნაბიჯს გადადგამენ. ირანის მანქანა აწყობილია სანქციების გვერდის ასავლელად, გემების დასამალად და ფულის არასწორი გზებით გადასაადგილებლად. ეხლა სწორედ ეს გზები სათითაოდ იკეტება. შემდეგი ნაბიჯი როგორც წესი იქნება ეკონომიკური ზეწოლის, იძულებითი მოლაპარაკებების და გემებსა და კომპანიებზე მეტი მეთვალყურეობის კომბინაცია. თუ ირანი დათანხმდება შეთანხმებას, მას მოუწევს გაუმკლავდეს მოთხოვნებს ბირთვულ პროგრამაზე, საზღვაო მიმოსვლაზე და მოკავშირე ჯგუფების დაფინანსებაზე. თუ წინააღმდეგობას გაუწევს, შეიძლება მეტი კომპანია დაექვემდებაროს სანქციებს, მეტი ნავთობტანკერი დაიბლოკოს და ნავთობის ფულად გადაქცევა კიდევ უფრო გაძნელდეს. კრიზისი რეჟიმს ერთ დღეში არ დაამხობს, მაგრამ ზუსტად იქ აწვება, სადაც ყველაზე მეტად ტკივა, იმ ფულზე, რომელიც ძალაუფლებას ინარჩუნებს. და სწორედ ამიტომ ირანი ნავთობის მძიმე კრიზისის გამო კატასტროფაში იძირება. არა იმიტომ, რომ სიტყვა, მუქარა ან პროპაგანდა დააკლდა, არამედ იმიტომ, რომ რეჟიმი იქ დაარტყეს, სადაც რიტორიკა ხელფასს ვერ იხდის, ნაწილს ვერ ყიდულობს, გემს ვერ ამოძრავებს და გაჟონვას ვერ ასუფთავებს. ნავთობი, რომელიც თეირანის დაფინანსებას უნდა ემსახურებოდა, ახლა სისუსტის მტკიცებულებად იქცა, ხოლო ამერიკულმა ზეწოლამ რეჟიმის მთავარი შემოსავლის წყარო მსოფლიო წინაშე ღია ეკონომიკურ მახეთ გადააქცია. მე ვარ მილსონ ალვესი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და ჩემი მიზანია ყოველ დღე სიმართლით კარგად ინფორმირებული ყავდე. სიახლეების ბმულები ვიდეოს აღწერაშია. ამ ვიდეოს ლაიქი დაუტოვე, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთო მილსონ ალვესის საზოგადოებაში.